Start FM დაიწყო შემაჯამებელი, ძალიან მნიშვნელოვანია დღევანდელი გადაცემა. ხშირად გესმით ხოლმე Art FM-ის ფარგლებში, როდესაც ახალგაზრდა ნიჭიერ მომღერლებზე და მუსიკოსებზე საუბრობთ ხოლმე და ვუსურვებთ ყოველთვის მათ წარმატებას და ხელს ვუწყობთ მის პოპულარიზაციას, მათ პოპულარიზაციას არა მხოლოდ იმ კუთხით, რომ ისედაც ცნობილები არიან ეს ადამიანები, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც აი ასე საქვეყნოთ ვაკებთ ხოლმე მათ. მარიამ ჯანჯღავა ყავს ახლა სტუდიაში უშვენიერში. მართლაც განსაკუთრებული ხმის ტემპრის ფლობელი და როგორც აღნიშნავენ ეს ცნობილი მუსიკოსები, ამბობენ, რომ საოცარი აღმოჩენაა მარიამი მათთვის. ამიტომ მიიღე კომპლიმენტი ჩემგანაც. ძალიან ძალიან დიდი მადლობა მართლა მსგავსი წარსდგენისთვის თქვენ ეთერში და მადლობა რომ მომიწვიეთ. მარიამ, მოდი დავიწყოთ სიმღერით, ხო? სიმღერა, რომელიც ახლა დაპრემიერდა ჩვენ ეთერში, ეს ის ნამუშევარია, რომელიც შექმნით ძალიან საინტერესო ჯგუფმა. მომიყევი ხე, როგორ მოხდა, როგორ მუშაობდით, ჯერ ვისი იდეა იყო? თუმცა არაერთხელ გვინახავს სხვადასხვა შოუებში და არა მხოლოდ თქვენი ერთობლივი ნამღერები. ეს სიმღერა გავაკეთეთ მე და ჩემმა ორმა უსაყვარლესმა და უნიჭიერესმა მეგობარმა, გიგაშულმა, გიორგიმ და ნინი ნუცუბიძემ. რომლებიც მართლა საოცარი მუსიკოსები არიან და თითოეულ ჩვენგანს თავისი წვლილი მიუძღვის ამ სიმღერის გაკეთებაში და შექმნაში. ასევე ძალიან ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის ბახვა ბრეგვაძეს, რომელიც არ ვიცი მართლა. მოდი ბახვაზე მე ვიტყვი ორ სიტყვას, ხო? არსებობენ ადამიანები, რომლებიც, ნუ, ძალიან კარგი ადამიანები არიან, მაგრამ ეს ის შემთხვევაა, როდესაც ყველას უყვარს. გამორიცხულია ბახვა ბრეგვაძე ახსენო და ბედნიერი სახით არ შემოგხედას და მე ძალიან მიყვარს. აი ესე არ თქვა. ამიტომ ვისარგებლებ შემთხვევით და ბახვასთვის თუ რადიო ასოცირდება თათა სადრაძესთან, ჩემთვის ყველაფერი ასოცირდება ბახვა ბრეგვაძესთან. კარგი, ყველაფერი კარგი. საოცარი ადამიანი, აბსოლუტურად ყველანაირი საქმეში და ჩვენც აი როგორც ჩვენი მეგობარი, ისე დაგვეხმარა ამ ვიდეოს გადაღებაშიც და ჩაწერაშიც სიმღერის და საერთოდ აი ყველაფერში გვეხმარათ, ჩამოვედით მეც, გიორგიც, ნინიც, რაც აქვთ, აი სუ გვეხმარება და სუ გვემეგობრება და ასეთ გვიწყობს ყველაფერში ხელს, იმიტომ რომ არ ვიცი, აი არასდროს არ იღლება მე მგონი იმის, რასაც აკეთებს, აი არასდროს და პირიქით აი სუ ენერგიას, აი არ ვიცი, აი საოცარი ადამიანია და რაც შეხება ამ ნიჭიერ ადამიანს, რომლებმაც ჩვენთან ერთად იმუშავეს, ამ შემთხვევაში ვლაპარაკობ ტატა თავაძეზე და მარიამ სკიტიშვილზე, რომლებმაც ასევე იზრუნეს ამ ვიდეოკლიპის ვიდეოკოლის გადაღებაზე. ძალიან დიდი მადლობა გადავხადოთ თქვენი ეთერის საშუალებით, იმიტომ რომ მათაც ძალიან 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 დიდი შემოჩადეს ამ ყველაფერში. მე კიდევ ერთხელ მინდა შევახსენო მსმენელს, რომ გიორგი გიგაშვილი, მარიამ ჯანჯღავა და ნინი ნუცუბიძე არიან შემქმნელები ამ ნამუშევარის, რომელიც მოვისმინეთ ცოტა ხანში. გიორგი, კიდევ ერთხელ მოგცემს იმის საშუალებას, რომ შევიყვაროთ ეს ახალი კომპოზიცია, რომელიც კიდევ ერთხელ აღნიშნავ მარიამ ჯანჯღავამ, ნინი ნუცუბიძემ და გიორგი გიგაშვილმა. ფართო საზოგადოებისთვის გააკეთეს, იმიტომ რომ თქვენ ეს ყველაფერი შეიყვაროთ და რა თქმა უნდა დარწმუნებული ვარ, თქვენ ძალიან მოგწონთ თქვენივე ნამუშევარი. მოკლედ დაიწყო X-ფაქტორით. Ну, ძალიან ადრე ბუნებრივია, საინტერესო ისტორია აქვს მარიამს, ზოგადად ბავშვობიდან რომ მოუყვეთ ვინ იყო მისი პედაგოგისად ჩააბარა პირველად, როგორ დაიწყო სწავლა, როგორ შეუყვარდა მუსიკა, ვინ იქონია დიდი ზეგავლენა მის გადაწყვეტილებაზე და ასე შემდეგ. აი ერთი კითხვით შემოვიფარგლები მარიამ, ვინ იყო ის პიროვნება, რომელმაც გიბიძგა რომ აი შენი იყო სიმღერა და შენ აუცილებლად უნდა აი ეს მიმართულება აგერჩია ზოგადად? ალბათ პირველ რიგში ჩემმა თავმა, იმიტომ რომ მე მახსოვს ბავშვობაშიც მე როგორი პატარას ვიყავი და რაღაცა ტელევიზორში გადიოდა ხოლმე რაღაცა ქართულ არხებზე, რაღაცა სიმღერები და მე საერთოდ 2 წლის რო ვიყავი, თუმცა ჩემშავლებს ვეხოწებოდი რომ აი მინდა სიმღერა, მინდა სიმღერა და ნუ საბოლოოდ ყველაზე დიდი როლი ითამაშა მამამ, იმიტომ რომ მამა ჩემმა შემოყვარა მართლა 2 წლის და 3 წლის ვიყავი, რომ ბიტლზის მუსიკას მასმენინებდა და გავიზარდე ამ ჯგუფის მუსიკით და ნუ ნელა რაღაცნაირად მე ჭახონელიძეების სტუდიაში და არ შემიძლია რომ მადლობა არ გადავუხადო თინიკო ჭახონელიძეს იმისთვის, რომ რაღაცნაირად ჩამომაყალიბა როგორც მუსიკოსი და ძალიან დიდი როლი ითამაშა ჩემ მუსიკალურ მოღვაწეობაში ამ ადამიანმა.
ნუ мама ჩემი არის ის ადამიანი, აი მარტივად რო ვთქვა, მართლა ერთად აი პირველი ადამიანია ჩემს ცხოვრებაში, ნომერ პირველი ადამიანია, რომელიც აი ჩემ მუსიკალურ კარიერაში ყველაზე დიდ როლს თამაშობს, იმიტომ რომ ნებისმიერ იმ წინაღობასთან გამკლავებაში ეს ადამიანი მეხმარებოდა, სულ და მეხმარება და ალბათ რა ვიცი, მედია დამეხმარება კიდე ცხოვრების ბოლომდე, იმიტომ რომ სულ რაღაცნაირად აი გემოვნების ამბავში თუ мама მეხმარებოდა, რომ რაღაცები გვეპოვა ერთად, აი აღმოგვეჩინა, ნუ დედაც რა თქმა უნდა, იმიტომ რომ დედაჩემი მაგალითად ეხლა სულ რეპეტიციებზე დაუყავდი და დედაჩემი რო არა ნუ ნახევარი ჩემი გზა სხვანაირად იქნებოდა მაგრამ შენ ასაკში კრიტიკას ნაკლებად უყვართ კრიტიკის მოსმენა მე ასე მგონი ანუ არ გიყვართ ხო ასეა იმიტომ რომ მე როცა შენ ასაკში ვიყავი ძალიან არ მომწონდა როდესაც ვინმე გამაკრიტიკებდა მე მაინტერესებს ვინ არის ის ადამიანი ვის აზრსაც ითვალისწინებ მამა და ნუ ამ შემთხვევაში სხვათა შორის წელს აღმოვაჩინე რომ ჩემთვის ძალიან ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩემი მეგობრის ჩემი ძმის რა ვიცი არ ყველაფრის გიორგი გიაშვილის აზრს ჩემს მუსიკალურ ამბავში იმიტომ რომ მე და გიორგის გვაქვს თითქმის ზუსტად ერთნაირი გემოვნება აღონ გიორგი სხვაგან არის ჯანობრივად მე საერთოდ სხვაგან ვარ ნინისიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის ნინის აზრიც ანუ ერთმანეთის აზრით ვართ სანაირად როგორ უნდა აღხსნა მე მგონი განსაკუთრებული გულშემატკივარია გიორგი რატო იცი შენ უნდა დააკვირდე შენ როცა მღერი და ის როცა უკრავს როგორი სახე აქვს ხოლმე აი როგორ გულშემატკივრობს მუსიკალურად მე მართლა მადლობელი ვარ წერ მე ვიცნობ გიორგის 2013 წლიდან ბავშვობიდან ძალიან ძალიან დიდი ხანია მოკლედ ვიცნობ გიორგის ნინი გამარჯობა მოდი შემოგვიერთდა მოგვიყევი კიდე გიორგიზე ვაპარაკობდი გიგაშულზე რას ვაპარაკობდი გიორგი გიგაშულზე და ლაპარაკობდი იმას, რომ გიორგის აზრით და შენი აზრით ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან დიდი ხანია რომ მიჩნევ და ეხლა მადლობელი ვარ თქო აი ამას ვამბობდი, რომ წელს ერთმანეთი ესე უკეთესად აი უფრო მეტად შევიძინეთ და უფრო დამეგობრდით, იმიტომ რომ ალბათ ასაკის ცვლილებამაც განაპირობა რას უბრალოდ. ზუსტად ვიცი სამუშაო სახელწოდება სხვა ექნებოდა და მე უცებ გადაწყვეტით, რომ მოდი რა დავარქვათ, რა დავარქვათ. ერთმად. ხო, თავიდან რა. ფორტეპიანოსთან ის და გიორგი გიგაშვილი ნინი ნუცუბიძეც იქვე მიმდებარე ტერიტორიაზე იმყოფებოდა და მან ერთხმად გადავწყვიტეთ რომ ქვია გლას ოფ აჰა მშვენიერი და მინდა გავუსვა ხაზი რომ ამ საოცარი სიტყვათა კომბინაციის ავტორი არის მარიამ ჯანჯღავა ხედავ შენ რა ამბებია მარიამ ოჩა ესე იგი დავიწყოთ თავიდან ხო საუნდ ინჟინერია და აკუსტიკის ფიზიკა აირჩია ნინიმ სენტ-ლუისის სამუსიკო კოლეჯში, მაგრამ ეხლა უცებ გადაწყვიტა, რომ არა, მოდიო ელექტრონულ მუსიკის წარმოებას და პროდაქშენით უფრო დავინტერესდებიო და რა გადაგაწყვეტინა ეს ყველაფერი? ჩემი გადაწყვეტილება განაპირობა ალბათ პირველ რიგში იმან, რომ ქალაქი სადაც ცხოვრობდი არ აღმოჩნდა ჩემი. და სხვა ემოციით ჩავედი და სხვა ემოციებით შევივსე იქ, რომელიც დიდად არ მესიამოვნა. ამიტომ გადავწყვიტე ბერლინში სწავლა. და თან იმასაც მივხვდი, რომ საუნდ ინჟინერია, რა თქმა უნდა, მაინტერესებს და ძალიან მინდა რომ ვიცოდე და ჩემი ცხოვრების რომელიმე ეტაპზე ვისწავლე აუცილებლად. მაგრამ ამ ეტაპზე ჯობს რომ სხვა რაღაცებს დავუთმო ის უდიდესით, რომელიც ამ სპეციალობის შესწავლას სჭირდება. და ამიტომ გადავწყვიტე ბერლინში გადასვლა. გასაგები. ანუ შენ ფიქრობ, რომ ბერლინი ის არის, რაც ყველაზე მეტად გინდა? მედოვნებ. დიდი მეცითავებ. მარიამ, X ფაქტორი გავიხსენე, მე მგონი ეთერში თუ ეთერს მიღმა ბევრი ვისაუბრეთ სხვადასხვა პროექტებზე, მაგრამ ბერკლია ის მთავარი, რაზეც რა ვიცი, ბევრ რაღაცას უნდა უმადლოდე, ხო? გამოცდილებას თუნდაც, განვითარებას, სხვადასხვა წარმატებებს არ თვლი ასე. მე მაინტერესებს ბერკლი შენ ცხოვრებაში აუცილებლად ფაკულტეტით მითხარი და სამომავლო გეგმებზეც რომ მომიყვა. ნუ ჩემმა სწავლა განათლებამ ის როლი ითამაშა, რომ რაღაცები უფრო აი
ანუ აკადემიური განათლება მომცა მუსიკის, არა ის რომ სიამონებს მუსიკის კეთება, ანუ ეს ბავშვობიდან სიამონებს რომ მუსიკას ვაკეთებ, რაღაცეები არის ისაც ვისწავლე ამ დიდის განმავლობაში, გულისხმობ დაგროვილ გამოცდილებას და სხვა დანარჩენ ყველა დეტალს, უბრალოდ აკადემიური განათლება მომცა ჩემო უნივერსიტეტმა და ის გამოცდილება, რომელიც რაღაც პატარა ასაკში გულისხმობ ცხოვრებისეულ გამოცდილებას, იმიტომ რომ როცა მარტო ცხოვრობ და როცა მარტო ვიწევს შენ ცხოვრებაზე ზრუნვა, შენ კარიერაზე ზრუნვა და რაღაცა გადაწყვეტილებების მიღება, აი ამ გამოცდილებას გაძლევს საზღვარგარეთ სწავლა და ეს მომცა ჩემო უნივერსიტეტმა. თუმცა განათლება ყველაზე დიდ როლს თამაშობს ჩემი პროფესიაში, ნებისმიერ პროფესიაში. შესაბამისად, ვთვლი, რომ უნივერსიტეტმა ჯერ კიდევ, ანუ არ დამთავრები, ამიტომ ვერ ვიტყვი ზუსტად ეხლა რა მომცა, თუმცა ანუ ამ ერთი წლის წელიწადნახევრის განმავლობაში მომცა გამოცდილება, რომელიც ალბათ ერთი ხუთი წლის განმავლობაში უნდა დააგროვო, როცა ცხოვრობ ოჯახთან ერთად, იმიტომ რომ არ გიწევს მაგდან პრობლემაზე ფიქრი, რაც მე მაგალითად მიწევდა, რომ 19-20 წლის ასაკში მეფიქრა. და საეთერო დრო დასრულდა შენი პასუხის შემდეგ. ეხა გადავწყვიტე, რომ მოვიყვან სულ ახალგაზრდებს სტუდიაში სტუმრად, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო ესე იგი რაღაცები დაიგეგმა სამომავლოდ და ამასთან დაკავშირებით მოკლედ ესე გადავაკეთე პროექტს და ყოველი სამშაბათი იქნება ახალგაზრდებისთვის. იმდენი ხართ ისე გეგეჭკორიდან დაწყებული, ესე რომ წავიდე მთელ ზოლს რო გავყვე ხო თქვენ თაობას, ძალიან ბევრი სტუმარი მეყოლება. ხო ასეა. კაი, ეხა სიყვარულის ისტორიაზე მომიყევი. ნინი დამბიდა რომ ყველაფერს გეტყვი მარტო შენო, არსად არ ვიტყვიო. სიყვარულზე რა მოგახსენოთ, მაგრამ ვეპრანჭები ახლა ერთ ადამიანს ისე ფარულად, მაგრამ მანაც იცის. და მე ამით შემოვიფარგლები, მხოლოდ მარიამ შეუძლია რომ ისაუბროს ძალიან ბევრი მის სასიყვარულო ისტორიაზე. ხო, მაგრამ მანამდე მარია მოდი გითხრას, მიუძღვნია თუ არა რომელიმე ნამუშევარი თავის საყვარელი ადამიანისთვის. მიმიძღვნია, ხო. შეგიძლია რაღაცა მოგოსმენინო და ახლობიტი? არა, ძალიან პირადი არის. თუ არ გვიმღერებ, მაშინ მოუყვები იმას, რაც არ უნდა მოუყვე და მარიამს მოვაყოლებ ეს. არა, მართლა ფიზიკურად ვერ შევასრულებ ახლა რიგი მიზეზების გამო, იცით რატომაც. მაგრამ მიმიძღვნია, არა მარტო მუსიკა, ტექსტიც მიმიძღვნია. ოღონდ გამიაზრებია საკმაოდ დიდი ხნის შემდეგ, რომ რეალურად ის რაც შევქმენი თურმე მისი ინსპირაციით, ან მას გასაკებია. თვითონ მღერით? არა, ანუ ეხა ვიზეც მაქვს საუბარი, ვისაც მიუძღვენი სიმღერა, ის უკვე წარსულს ჩაბარდა. ამიტომ გასაკებია. მარიამ, შენთან რა ხდება? არაფერი, აბსოლუტურად ძალიან დიდი ხანია უკვე. ბატყობს. არა, არ ვიტყვი. ბატყობს, იცი რა სწორაობენ? გითხრა პირდაპირ ეთერში, თუ არ გითხრა? მითხარი. ყველაზე მაგრა შეასრულაო ერთ-ერთი ცნობილი მომღერლის ნამუშევარი ქალაქ ბათუმში, ერთ-ერთი ძალიან საინტერესო გადაცემის ჩაწერა იყო, მაგრამ იმის შემდეგ მოხდა ეს ყველაფერი და შენც არ ხარ ახლა დღეს ფორმაში ხო სიმღერის, თორე როგორ მინდოდა საერთოდ მუსიკალური გადაცემა RTFM-ი და თავარი საჩუქარი ჩემთვის ეს არის. შეასრულე მარია. შეასრულებდი რომ არ ვიყო მეცდან ნინი ნუცუბიძე, ძალიან ცუდად ამ მომენტში. ხო, მაგრამ სიცხე არ აქვს, რაც თავარია ძალიან გადაწყვეტილი. გულისხმობ იმას, რომ არ გვეძინა უბრალოდ და ეს არის ფოტო. და რატო არ ეძინათ? მოგიყვებით, იმიტომ რომ იდეის დონეზე გაუჩნდათ ძალიან საინტერესო. ესე იგი, ყოველ შემთხვევაში მე ვიტყოდი, რომ ძალიან კარგი სამომავლო გეგმებია ის, რომ ჩაიწერება ალბომი უახლოეს მომავალში. ხო, როგორი იქნება ალბომი, ამაზე ახალგაზრდები უფრო გაგვესაუბრებიან, მაგრამ მანამდე მოდით ვისაუბროთ პროექტებზე. რა, თუ კი რაიმე პროექტი იყო საქართველოში მუსიკალური, აბსოლუტურად ყველა პროექტში მიგიღიათ მონაწილეობა, არამხოლოდ საქართველოში, არამედ საქართველოს აზრებს გარეთაც და ყველა აღნიშნავდა, რომ ძალიან ნიჭიერები და მართლა განსაკუთრებულები ხართ. მადლობა. დიდი მადლობა. მადლობ. ეხლა რაც შეეხება უკვე გიორგის
რომელიც იმედი აუცილებლად შემოგვიერთდება ჩვენ ცოტა ხანში, სატელეფონო ჩართვით, არავის არ ვაშინებ უბრალოდ შეუძლოთ იყო და ამიტომ ვერ მოვიდა სტუდიაში სტუმრად, მაგრამ მთხოვა რომ აუცილებლად სიმღერასთან დაკავშირებითო გოგოებიო იქნებო ალაპარაკოთ, ჩემაგივრათო როგორი იყო, ჩემი ინსპირაციაო და როგორ დავწერეთო ეს ყველაფერი ერთობლივათო და კიდევ ერთხელ ვთქვათ გიორგისთვის უახლესი ნამუშევარის შესახებ, რომ მსმენელს მოუყვეთ. თხოვთ მარიამ. გიორგი, რაც ისე უცებ მოხდა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ გიორგი გიგაშვილი მოვიდა სარეპეტიციოში, ანუ აი იმდენად მართლა იმდენად ნიჭიერია, რომ აი ზუსტად 5 წუთი ჭირდება იმისთვის, რომ რაღაცა მელოდია უცებ შექმნას და უცებ იმას, რომ აი უცებ რაღაცა ნინი აქეთ რაღაცა მელოდიას ფიქებს, გიორგი აქეთ აკორდების პროგრესიაზე ზის, მე აქეთ რაღაცა ტექსტს წერ, ან პირიქით როლებს ვცვლით და აი უცებ ხდება ძალიან რაღაცები რა და რაღაცა თითო ფრაზას თითო ანუ ჩვენ თითოეული ჩვენგანი იგონებს სხვადასხვანაირად რაღაცა სრული იდილია გოქს, როცა ერთად მუშაობთ მართლა, იმიტომ რომ აი იმაზე ვართ ორიენტირებულები, რომ ერთმანეთის აზრი რაც შეიძლება ბევრჯერ და სხვადასხვანაირად მოვისმინოთ და რაც მართლა ძალიან სასიამოვნოა სხვადასხვაგვარად. ნინი არის ჯინიეს. კი, გიორგი რო გენიოსი არის და მარიამ ძალიან თავაც არ უნდა ალბათ ამას ჩემი ბევრი საუბარი. და მე მართლა გულწრფელად მინდა რომ მარიამს და გიორგის უდიდესი და უქმესი მადლობა ვუთხრა იმის გამო რაც შეიქმნა და იმის გამო განაცხადე ორივეს ნუ აი მართლა იმდენად დიდი მადლობა თავიდან მე ვთქვი ეთერში სხვათა შორის შენზეც და გიორგისაც რომ ძალიან დიდი მადლობა თქო. შენც გიორგისაც ბახვასაც სტატუსსაც და მარიამსაც და თავიდან როდესაც დავიწყეთ გადაცემას საუბრობდით რომ არამხოლოდ ბერკლი, არამედ ძალიან მნიშვნელოვანი სენტ-ლუისის კოლეჯსაც აღნიშნენ ინი და რა გვაკლია საქართველოსში, მიუხედავად იმისა, რომ გასაგებია ძალიან კარგი მუსიკალური სასწავლებლები არსებობს სოფლიო სხვადასხვა ქვეყნებში, რას ისურვებდით, რომ იყოს თქვენ ქვეყანაში, იმიტომ რომ ამ ცოდნას რომ დააგროვებთ და აირჩევთ თქვენს პროფესიას თუ ჟანრში გაერკვევით, მაინც ძიების პროცესია, მე ასე მგონია ყოველ შემთხვევაში, იმიტომ რომ 50 და 60 წლის ასაკში მოუნდებათ ხოლმე რაღაცა სხვა, ხო? ასე ხდება. მაინც იმისთვის ვიბრძვით, რომ მე ჩვენს ქვეყანაში ჩამოვიდეთ და რაღაცა განსაკუთრებული გავაკეთოთ, არა? ხო და მე მაინტერესებს, აი რა გინდათ ისეთი, რა სურვილი გაქვთ, რომ თქვენს ქვეყანაში ეს ყველაფერი იყოს და მოხდეს? სურვილი არ ვიცი, სხვადასხვა მინდა თქვა, რომ საქართველოს არსებობს რამოდენიმე მუსიკის კრეატიული სტუდია და ძალიან კარგი არის, მაგალითად არ ვიცი თქვა, ზოგადად რეკლამაში ითვლება, მაგრამ გააჩნია, შეგვიძლია პედაგოგი აღნიშნოთ ცნობილი მომღერალი. ნიკუშა ჭავჭავაძე და ნასია სართანიას აქვთ კრეატიული მუსიკის სტუდია და არის საოცარი, მეც რამოდენიმე კურსი გავიარე და ძალიან კარგია და არსებობს კიდევ რამოდენიმე სკოლა, რომელიც გაძლევს იმის საშუალებას, რომ იგივე განათლება მიიღო, რასაც საზღვარგარეთ იღებ. და ხო, მე ვფიქრობ რომ საჭიროა რაც გვაკლი არის, რომ ახალგაზრდები უფრო მეტად ჩავთოთ რაღაცეებში და უფრო მეტი საშუალება მივცეთ რაღაც ახალ სხვადასხვა პროექტებში მონაწილეობა რომ მიიღონ, უფრო ფართოდ უნდა აი სხვადასხვა სტრაჩი ჩვენ რომ ძალიან პატარები ვიყავით, იმ კომპოზიტორებმა ძალიან დიდი როლი ითამაშეს ჩვენ წარმატებაში, რომლის სიმღერებსაც ახლა მღერით გულისხმობ, თუნდაც დათო ევგენიძეს, იმიტომ რომ როცა პატარები ვიყავით, რაღაცა გვინდოდა ხოლმე და ანუ გვაძლევდნენ უფლებას, რომ გვემღერა და არის ხოლმე რაღაცა არიან ადამიანები, რომლებსაც მაგალითად ახალგაზრდებზე ესე ნდობა, ახალგაზრდების მიმართ ნდობა არ გააჩნიათ, არ
არ გულისხმობ რომ ბევრია ასეთი, თუმცა არის შემთხვევები, რომ ან მაგალითად ჰონორარს ითხოვენ რაღაცა სიმღერაში ან ასე შემდეგ და ჩვენ გვქონდა ეგ ხელშეწყობა დიდი თაობის წარმომადგენლების მხრიდან. ამიტომ ვფიქრობ, რომ ჩვენს თუ ჩვენზე პატარებთ ამ გვაქვს ურთიერთობა და შეხება მუსიკალურ შესაძლებელია, ვცდილობთ რომ დავეხმაროთ ძალიან და რაღაცა კოლაბორაციებზეც ხშირად ვსაუბრობთ ხოლმე და ვფიქრობ ძალიან ბევრს. ამიტომ რაც გვაკლია არის ის, რომ ვიზრუნოთ ახალგაზრდების განვითარებაზე ამ ქვეყანაში. და ამასთან ერთად მაინტერესებს თუ არის რაიმე ისეთი ოცნება, რომელზეც ძალიან ხშირად ფიქრობთ ხოლმე, ბუნებრივი აღიხდებათ, მე ამის დიდი სურვილი მაქვს ყოველ შემთხვევაში. მუსიკასთან და რა თქმა უნდა. ჩემი ოცნება არის ოცნებას ვერ დავარქმევდი, უფრო სურვილი არის ალბათ, რომელსაც აუცილებლად ავიხდენ, როგორც კი სწავლას დავასრულებ და დაბრუნდების საქართველოში. ჩემი ფირფიტების მაღაზია მინდა მქონდეს, ანუ ვინილის მაღაზია მინდა რომ მქონდეს და ლეიბლიც მინდა რომ მქონდეს. კარგი იყო. მარია, ჩემი ოცნება და სურვილია უფრო სწორად რომ ლეიბლი მეც მქონდეს, მაგრამ ალბათ ჩემი მიზანია, რომ როცა სწავლა განათლებას მოვრჩები, ზუსტად აი წინაშე კითხვას უბრუნდებით, გავხსნა სასწავლებელი საქართველოში, რომელიც ახალგაზრდებზე იქნება ძალიან მორგებული და ჩემი მთელი ცოდნა, ჩემი მთელი ეს გამოცდილება ამ ახალგაზრდებს გაუზიარა და ნელ-ნელა რაღაცა იმ გეგმაზე ვფიქრობ, როგორ შეიძლება რომ ამ ახალ აი რაღაცნაირად აი ჩემი ასაკის ბავშვებთან ერთად რა შეიძლება რომ გავაკეთო, რომ აი ყველამ რაღაცნაირად წარმატებას მიაღწიოს, იმიტომ რომ საქართველოში ძალიან ნიჭიერი მუსიკოსები იბადებიან მართლა და არ ვიცი რა ქვია, შეიძლება არ ვიძახი ხა რაღაცა, არ ვიცი როგორ უნდა თქვა, მაგრამ მგონია რომ ძალიან ობიექტურად მგონიათ, ან რომ საქართველოში მართლა ყველაზე ნიჭიერი თაობა არის მუსიკალური აზროვნებით და ხედვით და არ ვიცი გემოვნებით, რა რო გადავხედოთ ისტორიასაც ალბათ ბევრი ეგეთი ნიჭიერი მუსიკოსი ყოფს. აი რომ არა მუსიკა, რომელ სფეროს აირჩევდით? არის რამე ისეთი, რაზეც დიდიც ინტერესდებით? მე ხელოვნების სფეროში ვიქნებოდი საუცხოოდ, მაგრამ მგონია რომ იქნებოდი მხატვარი. ანუ თავისუფალ დროს მხატვარი ან რეჟისორიც ძალიან დიდი. და ვიზა გადაიღებდი ფილმს? ან რაზე გადაიღებდი ფილმს? და ვინ არის შენი საოცნებო მსახიობი? აი ვის მიაღებინებდი მონაწილეობას? აი მთელი მსოფლიოს მსახიობები მომდი, გადავხედოთ. ვის მიაღებინებდი მონაწილეობას? ვინ იქნებოდა მთავარი როლის შემსრულებელი? ძალიან დამამნეველი კითხვა, იმიტომ რომ იმდენი ვერსია მოს. ალბათ ფაინონა რაიდერს. არ ვიცი, მე ალბათ ვიქნებოდი მეც მართლა ძალიან მიყვარს ხატვა, ან შეიძლება ვიყოფილიყავ მხატვარი, შეიძლება ვიყოფილიყავ მწერალი, შეიძლება ვიყოფილიყავ არ ვიცი პედაგოგი, რაღაც გულისხმობ მუსიკაში, ისე რაღაც მუსიკასთან, არ ვიცი ზუსტად მართლა არ ვიფიქრია მაგაზე, იმიტომ რომ აი ვერ წარმომიდგენი ეს სხვა სფეროში ჩემი თავი ვერანაირად, ან მწერალი ვიქნებოდი, ან მხატვარი. მარიამ ჯანჯღავა რომ არა მუსიკოსი იქნებოდა კრიტიკოსი ალბათ. არასდროს, აი არასდროს, აი რატო იქონებ? არ ვიქნებოდი არანაირად არავის და არაფრის კრიტიკოსი. შენ საქართველოს წინა სამშაბათს ყავდა არაჩვეულებრივი სტუმარი ქალბატონი ნანა ჯორჯაძე, თამრი ბზიავა და იმის წინა სამშაბათს დათო ევგენიძე იყო ჩვენი სტუმარი და თქვენი სიმღერის პრემიერა იყო, აქ მომინდა აღნიშნო. Emotion გავიდა ჩვენს ეთერში თქვენი შესრულებით. Emotion ზოგადად ჟღერს ჩვენთან, ძალიან დიდი ხანია. და მოდით ერთად მოვისმინოთ ჩვენი საუბრის დასრულებისთანავე, პრინციპში ჩვენთვის განკუთვნილი საეთერო დრო ამოიწურა, მე მინდა წარმატება გისურვოთ. მადლობა, ძალიან დიდი. ძალიან მაგრები ხართ. დიდი მადლობა. ძალიან მიხარია რომ თქვენ ხართ და დღეს იყავით ჩვენთან სტუმრად. იმედია ახალი ალბომი რო ჩაიწერება, პირველი გავაჟღერებთ ჩვენს ეთერში ამ ყველაფერს და თუ კი რაიმე სურვილი გაქვთ თუ ოცნება თქვენ სიმღერაში ახსნათ, გიორგი დიდი მადლობა. ჩაწერეთ ბევრი ახალი სიმღერა და ყველაფერი
დარწმუნებული ვარ, რომ აგიხდებათ რა, ოცნება იქნება თუ სურვილი იქნება, ამასახში ალბათ სურვილი და მე შეიძლება ოცნება იყოს, ოღონდ აუცილებლად უნდა ახდეს და კიდევ და კიდევ ბევრი წარმატება თქვენ. მოვიკითხავ პირდაპირ ეთერის მეშვეობით გიორგის და მთელს თქვენს მუსიკალურ სამეგობროს, თუ შეიძლება ასე ითქვას, იმიტომ რომ ძალიან მაგარი ახალგაზრდები ხართ და უნიჭიერესები ხართ და ზუსტად ვიცი, რომ ძალიან ბევრს მიაღწევთ. პატარა თაობა მითუმეტეს ძალიან მაგარი მოდის და მათაც წარმატება უსურვათ. დიდი მადლობა ხალისიანი გადაცემისთვის. იცი რა, მე უფრო პატარა გამოვჩნდი დღეს გადაცემაში ვიდრე თქვენ. მე მინდა რომ ანდრონჭებით მოვიკითხოთ, შეიძლება უკაცრავად, მაგრამ დიდი სიყვარულით უნდა მოვიკითხო ანდრონჭებითზე. მოვიკითხოთ ანდრონჭებითზე, რატომაც არა. წარმატებები კიდევ ერთხელ. ნინი ნუცუბიძე, მარიამ ჯანჯღავა. მაგრამ მე ველოდები ვიდეოს მე რომელიც მიყვარს, რომელი ნამუშევარიც მიყვარს და აუცილებლად ჩვენს რადიო ფორტუნას Facebook გვერდზე უნდა ავტვირთო ეს ყველაფერი. კოცნი და ძალიან მიყვარხართ. ბედნიერად. ესეთი იყო შემაჯამებელი არტაფემი, ხვდებით ერთმანეთს მომდევნო სამშაბათს ზუსტად 16 საათზე.